Trebuie să coreografiul studia ucve odhateul celze metia ჩვენს მუნიციპალიტეტში ქართული ცეკვის კულტურას აყალიბებს და მოზარდ თაობაში ამ სახელოვნებო დარგის სიყვარულს ნერგავს. 47 წელია მას უცვლელად საკუთარი საქმის უბადლო მცოდნე, ენერგიული და შრომის მოყვარე ადამიანი ხელმძღვანელობს. Სწორედ საკუთარი დამსახურებითა და ღვაწლით მშობლიური კუთხის წინაშე ცოტა ხნის წინ თამას დვალი ტყიბულის საპატიო მოქალაქედ იქნა არჩეული. Და მას ეს წოდება ხალხის საყოველთაო სიყვარულის გამო მიენიჭა. Ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი რობინზონ გვენეტაძე, რომელმაც პირადად დააჯილდოვა ბატონი თამაზი ამ ღირსეული ტიტულით, ქორეოგრაფიულ სტუდიას თვითმმართველობის ხელმძღვანელობასთან ერთად ეწვია, რათა სკოლის პრობლემებსა თუ სამომავლო გეგმებში უკეთ გარკვეულიყო. Სტუმრებმა სარეპეტიციო პროცესს ადევნეს თვალი და იმ სამუშაო გარემოს გაეცნენ, რომლის წყალობითაც არაერთი საკონცერტო ნომერი იკინძება და საბოლოო დახვეწილ სახეს იღებს. ნაჩვენები იყო ორი ახალი ცეკვის მონახაზიც, კაბური და აფხაზური, რომლის პრემიერასაც ტყიბულელი მაყურებელი გაზაფხულზე იხილავს. Coreografiul studia 47 წელია აღნიშნულ შენობაში ფუნქციონირებს, სადაც თავის დროზე ძველი სახანძრო იყო განთავსებული. Ხელმძღვანლის აქტიურობითა და მონდომებით ნაგებობამ საგანმანათლებლო სივრცის ხასიათი და ფორმა შეიძინა და დღეისათვის აქ 200-ზე მეტი აღსაზრდელი ეუფლება ქართული როკვის შნოსა და ლაზაც. 4-წლიანი სწავლების შემდეგ მოსწავლეები დახელოვნებას ანსამბლში განაგრძობენ, რომელსაც სტუდიის მიერ აღზრდილი პედაგოგები ხელმძღვანელობენ. Სიჭაბუკე, მანდილი და ბიჭუნები არაერთ საქალაქო თუ გაზვლით ღონისძიებაზე იწვევენ მაყურებლის აღფრთოვანებას, ხოლო მათ მიერ დაფრთიანებული წარმატებული მოცეკვავეები რესპუბლიკის მასშტაბით სხვადასხვა ცნობილ ანსამბლებში განაგრძობენ კარიერულ წინსვლას. Გადაჭარბების გარეშე ტყიბულის ქორეოგრაფიულ სტუდიას ძალიან მაღალი კლასის მოცეკვავეები ყავს გამოშვებული, ამაზე ლაბარაკობს შემოსასვლელში გაკეთებული სტენდი და ამ ტრადიციას უნდა ძალიან მოფრთხილება რუდუნებით. ბატონი თამაზი ის კაცია მოწოდებით, რომელმაც დღემდე მოგვიტანა ეს დიდი ტრადიცია და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს საიმედო ხელშია ეს ბავშვები და ჩვენი უზარმაზარი მონაპოვარი ტყიბულის ოკრიბელების, რომ ჩვენ ყოველთვის ვწყინავდით ყველაზე დიდ სცენებზე. ეს ტრადიცია გრძელდება და ჩვენ ამ ტრადიციის გაგრძელებას, გაღრმავებას და ეფექტურობის გაზრდას ხელ შეუწყობთ როგორც მუნიციპალიტეტი. არაერთი ჯილდო მოგვიპოვებია და ბავშვებს უსახელებია, არა მარტო ქორეოგრაფიული სტუდია, არამედ თვითონ ქალაქი ტყიბული. ასევე გვაქვს გასვლები საზღვარგარეთაც, ახლა ვემზადებით ამ ზაფხულზე ბულგარეთში წასასვლელად. ჩვენი მუშაობის პროცესი იხილეს ჩვენმა ხელმძღვანელობამ, ჩვენი ეს ნომრები ამ ეტაპზე რაც აგვაქვს და მათ არ უნახავთ ჩვენი ახალი ნომრები, რომლებსაც ვემზადებით, რომლებსაც ვამუშავებთ ბავშვებს და ამ ახალ ნომრებს ჩვენი მაყურებელი და ჩვენი ხელმძღვანელობა იხილავს უახლოეს ხანებში.